კარდენახის მოსახლეობას უკვე წლებია აწუხებს მოუწესრიგებული საგზაო ინფრასტრუქტურა. სასაფლაომდე და იოსებ ნონეშვილის სახლ-მუზეუმამდე მისასვლელი გზა იმდენად დაზიანებულია, რომ გადაადგილება როგორც ფეხით, ასევე ავტომობილებითაც უჭირთ. იგეგმება თუ არა, მისი რეაბილიტაცია, გიორგი ბაღანაშვილი დაინტერესდა. ეს გზა კარდენახის მოსახლეობას სოფლის სასაფლაოსთან და იოსებ ნონეშვილის მუზეუმთან აკავშირებს. წლებია აქაურებს მოუწესრიგებელ ინფრასტრუქტურულ პირობებში უწევთ ცხოვრება. გზა იმდენად არის დაზიანებული, რომ ფეხით გადაადგილება თითქმის შეუძლებელია. მოძრაობა ჭირს მანქანითაც. აქაურები ჩვენთან საუბარში ამბობენ, რომ წვიმიან ამინდში ტყიდან მოვარდნილი ღვარცოფი გზას სულ უფრო აზიანებს. კარგ ამინდში კი გაუსაძლისი მტვერის გამო გარეთ გამოსვლას ვერ ახერხებენ. მოსახლეობა გზის რეაბილიტაციას დროულად ითხოვს. გაუსაძლისია საერთოდ ცხოვრება ამ უბანში და თანაც როგორი უბანია, ხო ასე ხარ, აქ არის სასაფლაო, ნონეშვილის სახლ-მუზეუმი, გამარჯვების პარკი, მაგრამ არავინ ყურადღებას არ აქცევს აბსოლუტურად, რა აბსოლუტურად. თან არჩევნები უნდათ, მოგება უნდათ და ყველაფერი უნდათ, ხო? და თუ არ შეუძლიათ ამ სოფლის მოვლა, ეგერ არის სიღნაღი, ლაგოდეხი, გადაგვცენ იქა რა. ან ისინი მოხვდებენ, ისინი გააკეთებენ. პრობლემატური არა, შევხედოთ მანქანებს და თვითონ მიხვდებით პრობლემატური. აა, როგორ მოდის მანქანა? შეხედოთ. პრობლემატურია თავისთავად. იყო ერთი 30 წლის წინ თუ მეტი გაკეთებული ასფალტი და იმის მერე არ გაკეთებული. დაგრეიდერება კეთდებოდა. ეხლაც გაკეთდა დაგრეიდერება, მაგრამ არ უშველა არაფერი. ვაკ, დაყრა უნდა და ამაღლება უნდა გზას. მანქანები ვერ დადიან ბავშვების სკოლაში, რომ დადიან ქვებს გამოკრავს ხოლმე მანქანა და ძალიან გვაწუხებს მაგ მხრივ. მტვერია საშინელი, ბავშვს რომ გამოვიყვან ისეთი მტვერია, რომ ხანაი მეშინია გამოყვანის გარეთ. გზა ძალიან დაზიანებულია. ესე იგი, იოსებ ნონეშვილის მუზეუმის ამოსახველი არის ეს, მთლიანად. იქ ნახევარზე გაკეთებულია გზა და აი ეს ამოსახველი არაფრით არა. პირდაპირ ამოსვლა მანქანითაც შეუძლებელია. შეუძლებელია, ფეხით ძლივს დავდივართ. და იქ კიდე ზემოთ და ზემოთ რაც მივდივართ, უფრო არაფერი არ არის გაკეთებული. გაუსაძლისი პირობებია. ისეთი მტვერია და ისეთი უბედურება, მანქანები ყოველთვის დადიან აქ, რომ გაძლება აგერ აქ ცხოვრობ და ესე იგი ცხოვრება აღარ შეიძლება აი ვინც აქ ვარ. კარდენახის ამუბანში გზის მცირე მონაკვეთი 2019 წელს გაკეთდა. გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერიაში ამბობენ, რომ გზის რეაბილიტაციო ტენდერი უკვე გამოცხადებულია და 5 ოქტომბერს სრულდება. 20 ოქტომბრიდან კი სამუშაოების განხორციელება დაიწყება. სატენდერო პირობების მიხედვით პროექტის ღირებულება 901000 ლარს აჭარბებს. სატენდერებულია სამუშაოები, ტენდერზე მიდის. ტენდერი სრულდება 5 ოქტომბერს. პროექტის სრული ღირებულება 901000 ლარზე მეტი, 901600 ლარი. და ტენდერის დასრულების შემდეგ, სატენდერო პროცესების გავლის შემდეგ უკვე დაიწყება სამუშაოები. მოეწყობა გზის საფარი, მანდერთად გზა ცოტა მწოცავი რელიეფია და იმის გამაგრება, მონაკვეთია მწოცავი, იმის გამაგრება იგეგმება და ასფალტის საფარის მოწყობა თავის სანიაღრე სისტემებით, რა თქმა უნდა. სანამ გზის რეაბილიტაცია განხორციელდება, ცნობილი პოეტის სახლ-მუზეუმამდე მისვლა ვიზიტორებს კვლავ რთულ პირობებში მოუწევთ. იმის გამო, რომ აქ ინფრასტრუქტურა მოშლილია, ჭიდროდ დასახლებული უბანი იცლება. ბევრმა ადამიანმა კუთვნილი სახლი მიატოვა და საცხოვრებლად სხვაგან გადავიდა.